როგორი არის ერთი გადასაღები დღე? ძალიან ბევრ რაღაცას ნახავთ ამ ეპიზოდში. 20 სტუდენტი აფხაზეთიდან მიყვავს გერმანიაში. კიდე კაი საღელი და გვარი ეცერა თუ გამოიგე. მირიანის სამუშაო დღე, როგორ არის ხოლმე ის მეგობრებო, აი ყველაფერი ქაოსის უკან რა ხდება ხოლმე, თუ გაინტერესოს შეატრიალოთ კამერა და ნახო რა. ჩვენ ხო ესე დავდივართ და მირო დადის სუ ესე, ანუ აი სუ უკუღმა დადის. ჩვენ ისი ქართველები ვართ. რომ? რომე რაცები არ დავარღვიო. ისტორიული დღე არის და აბა მაგალითად ჩემს ავით სტადიონთან თუ მიფრინდები, გერმანულ ციხეში ფრუგენ გეგენ ხოლენი განახლდა. A few moments later. პოლიცია მოვიდა, ბიჭო. კარი, უყურეთ მიროსლავს, გამოიწერეთ, აი ზარი რო არის, ზარი დარეკე, თქვენ არ ვიცით რომ ხარეს ჩდება. პიმ, აი ზარი. ესე იგი, ახალ ეპიზოდს ვიწყებთ. სულ მინდა და მეჩვენებინა როგორი არის ერთი გადასაღები დღე. და ეხლა არის ძალიან კარგი მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ მივემგზავრებით დორტმუნდში საქართველოს ნაკრების საგუშემატკივრად. აქ ყველაზე მაგარი ამბავი ის არის, რომ საქართველოს ნაკრების საგუშემატკივრად ჩამოდის 20 აფხაზი სტუდენტი და ერთად მივდივართ დორტმუნდში. არ ვიცი, ბევრ კომპანიასთან თანამშრომლობ, ბევრ კომპანიასთან მაქვს რაღაცა გადაღების კუთხით ურთიერთობა, მაგრამ აი გალფი ყოველთვის არის გამორჩეული თავისი იდეებით. საქართველოს ნაკრების საგულშემატკივრად მოდის 20 აფხაზი სტუდენტი. ანუ რაღაცა ისეთი მომენტი არის რა, რაღაცა განსაკუთრებული. და დეტალურად რა გეგმები გვაქვს? ახა მოყვება. აი რას გეგმავთ, რა უნდა გადავიღოთ? ან მთელი ეპიზოდი არის ერთი გადასაღები დღე ჩემთვის. მაგრამ თან აი გალფი და სტუდენტები და აფხაზეთიდან და აი ეს უფრო ჩაგუშალე დეტალებში. ესე იგი, გალფის სოციალური პროექტი მომავალი თქვენია ფარგლებში. 20 სტუდენტი აფხაზეთიდან მიყვავს გერმანიაში, კერძოდ უნდა დაესწროთ საქართველოს ნაკრების ისტორიულ პირველ მატჩს თურქეთთან. მაგარი რაღაცები ემთხვევა, თან ისტორიული გასვლა არის საქართველოსთვის და თან მე მგონია რომ ესაც ისტორიული იქნება რა. ხო, ესე 20 აფხაზი და სტუდენტი რომელიც საქართველოს დროშებით. ხო, მნიშვნელოვანია ეგ არის რომ ეს ბავშვები საქართველოს ნაკრებს გულშემატკივრებენ. ბევრი მათგანი საქართველოსგან გასული არც არის, პირველად გამოდიან. ამ კადრებს ნახავთ, საქართველოს დროშები არის მოხვეული და სამწუხაროდ ყველაფერს ვერ ვაჩენთ გასაგები მიზეზებიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაცას ნახავთ ამ ეპიზოდში, როგორი იქნება იქ გადაღება, მთავარი ეგ, იმიტომ რომ სტადიონზე რთული არის სიტუაცია, იმიტომ რომ კამერის შეტანა არ შეიძლება და ტელეფონით უნდა გადავიღოთ, მაგრამ აი ეს მომენტი, რომ ყველა აქედან ჩავდივართ, ეს მომენტი, რომ აფხაზი სტუდენტები არიან, ეს მომენტი, რომ საქართველოს ნაკრების გულშემატკივრად მივდივართ, მე მგონია, რომ ძალიან ძალიან მაგარ რაღაცებს გადავიღებთ. ეხა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ვართ, მემზადებით ჩასხდომისთვის და დანარჩენი უკვე დორტმუნდიდან. მომავალს უმბესტიდებას, სისხლის ვარსკვლავი ამოდის და ოსვას, შუაფწინდება, დიდება, თავისუფლებას, თავისუფლებას, დიდება, თავისუფლებას, დიდება, თავისუფლებას, თავისუფლებას, დიდება. მირიანის სამუშაო დღე, როგორ არის ხოლმე ის მეგობრებო, აი ყველაფერი ქაოსის უკან რა ხდება ხოლმე, თუ გაინტერესოს შეატრიალოთ კამერა და ნახო რა. დარბის ხოლმე დიდი ჩანთით რაღაცა. ხან დამტენი რჩება ხოლმე, ხან ჩიფი რჩება ხოლმე, არა ეს ხურეს გივია ხოლმე. მაგრამ სულ რაღაცა შვება ხოლმე, სულ ფაცი ფუცო, სულ უკუღმა დადის თან, ბიჭო, აი სუ აი ხო ჩვენ ხო ესე დავდივართ და მირო დადის სუ ესე, ანუ აი სულ უკუღმა დადის რა. ცხოვრებას უყურებს უკნიდან ეს. თამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მგონია რომ ხოლმე მოვიგოთ, თორე არ არის უკან გზა გარდა იმისა მოგების. მუხტი მე მგონი ძალიან მაგარი არის, ძალიან შემართებით არიან და რავი ბიჭები ოლინს ჩამბოლენ, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თუ არა ხვალ
ვარ ოდის მეგობრებო გერმანიაში ჩამოვიდ, რას ვიფიქრებდი რომ ფეხბურთის საგულშემატკივრად 20000 ქართველი რა ვიჩება 15000-იც ჩამოსული იყოს, რავი ძალიან ბევრი არიან როგორც თქოს ბილეთების გაყიდვების მიხედვით და უნდა მოვიგოთ რა. რაღაც გავაძიეს ხოთ ხლა ეს კაცს მიღმა რა ხდება ეს კაცი არის. კაი, დორტმუნდში ვართ უკვე, აუ ჩემი ხმა შემოდის ყურში. დორტმუნდში ვართ უკვე, დავიწყეთ გადაღებები, დილით რაღაცაებს ცოტა მოვასწარით. ეხა ბატონი თემურინა ჩავწეროთ, სტუდენტები ჩავწეროთ, ძალიან მაგარი ხალხი არის აფხაზეთიდან და დღეს ეხა საღამოს უნდა მივეპაროთ დორტმუნდის აეროპორტი და შუაშია და დორტმუნდის სტადიონს და დრონით ვსტადოთ გადაღება. აკრძალული არის, საერთოდ სტადიონებთან ფრენა არის აკრძალული და ევროპის ქვეყნებში სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ რისი პილოტები ვართ, თუ ეგ არ გავრისკეთ და გამოიწერეთ Mirian Outlaw Racer. Ну, в принципе, ისტორიული დღეებია ქართული ფეხბურთისთვის. მთელი საქართველო ჩვენ ნაკრებს გულშემატკივრობს. ეს პირველი შემთხვევაა, როცა საქართველოს ნაკრები გავიდა ფინალურ ეტაპზე. ჩვენ ყველანი გერმანიაში მიყვებებით, გვინდა რომ ჩვენ ნაკრებს გვერდში ამოუდგეთ. ბრაგელი ბოლო-ბოლო იპო, ვეშენი. კი. მომიდანა გიორგი შენგელია. ო, რა ვიგე. იგი უსახელო გვარად ყოფილა. ო, და აერიათ. კი, მაგრამ სუნკა ერთი და იგივე იყო, ერთი და იგივე. აიყო იმას აერია. იმას აერია და წაიყო გიორგი შენგელი. და უზდა რა სუნკა მოგონდა. კი, დღეს სახელი და გვარი ეცერა, თორე გამოიგე. არა, ალბათობა იყო, რომ ორივე გიორგი შენგელია იყო და ჩანთები აერიათ. ორივე დორტმუნდში და ორივე ყველა თამაშის წრე. და ერთი შენგელია ვიპოვე გამოსასვლელში, დავიძახეთ შენგელია და კიდე ერთი იყო. ჩანთა ნამდვილად შენი არის და კი ხანდო. საღათემ პელი ქვეყანა. განათებული მთაბარი. სინაფარია მეცანა. თავისუფლება დღეს ჩვენი. მომავალს უმბესტიდებას, სისხლის ვარსკვლავი ამოდის და უსვას, შუაფწინდება დიდება, თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება, თავისუფლებას დიდება, თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. სუყურე კამერა, კარგი. სადღაც გარეუბანში წამოვიდით, იმიტომ რომ პოლიციამ არ შეიძლება ფრენა, სადღაც მოვიდით. ავფრენდით და თბილისზე ცოტათ განაშენიანებული ქალაქი დაგხვდა. ვეც ვერაფერი ვერ გადავიღეთ. აი ხა ჩუმად გამოვიძულეთ. დრონის კადრები არ იქნება. ე მეორე დორტმუნდში ცუდი ამინდი წერია პროგნოზი, მაგრამ ჯერჯერობით კარგი არის. მთელი ქალაქი არის ჩვენ დროშებით გადაჭრილებული და დღეს იმედია მოვიგებთ. ეხა ვიწყებთ, მსვლელობაც უნდა გადავიღოთ, მანამდე შეხვედრა აქვს, ის უნდა გადავიღოთ. აი დიდი ამბები გვაქვს ყველა მიმართულებით. აგნებს. თავში შარში და შეიძლება ვთქვა. ჩვენი ლიცენზია სამწუხაროდ არ მუშაობს, მაგრამ პოლიციანი. გუშინ ხოლმე რა შეიძლება მეთქი ფრენა თქო და ლიცენზიები მაქვს ხო და მაინც არაო. დაბლოკილი არისო ეს მხარეო და არ შეიძლება, მაგრამ ჩვენ რისი ქართველები ვართ. რომ? რომე რაცები არ დავარღვიო. ისტორიული დღე არის და აბა რანაირად. რა თქმა უნდა. თუ დამიჭირეს, რაღაცები შევმიგზავნეთ.
ჩორისი არის ხოლმე ხანდახან სიხეთს გაჩნერა მოხდება მაგალითად ჩემ სავით სტადიონთან თუ მიფრინდები მერე შეიძლება მაგალ ციხეში უფრო გენგეგენ ხოლენი განახო თუ გაიჩით ა შეგიძლიათ მაგინოთ რა ვინ დაფრინავდა თქო ის წუებს დავადე ეგ ნაფ A few moments later. Policia movida, bicho. Policia movida. Bicho, khedave khome martsa sad saidan daprinavs. Tsamu gadavjdit ra. Chego chata mogak. Da shen said? Me ai gaks. A da me var anu. ეს არ გვაქვს წესებს. ანუ რაღაცა თითი აგიწია რო იღებ. თითი ამიწია შუა თითი. მე მივაძახე, კაი, თავის გასაგანად. აშლო ხაშლო. აბალანდელე გვაქვს გზა ფუმა. აი რამდენი ხო. აი ეს არის ერთ-ერთი ქართული ბარი. ლევა. ეს არ ვიცი ვიყო რა. მოკლედ, აი ესეც საგიჟეთი არის. ის ვიცი ვაგიტო ვაგი. მერიანა თავის ბოგი გადადი თორე აგვაყლის თავის მირო აი ეს საქართველო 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 ალბათ გესმით ხო ეს არის მთელი გერმანია მთელი დორტმუნდი ესე კომაგობს საქართველოს და ყველაზე მეტად ის მომწონს რომ აი ეს ბარი აი ეს კუთხეც ერთ-ერთი არის იმ ბართაგან სადაც ქართველები იკრიბებიან და სულ მაინტერესებდა ხოლმე როგორი არის საკუთარ ნაკრებსო დაყვები თამაშებზე და ჰა მეგობრებო თურქებიც მოდიან კვერცხები გაამზადეთ 1021 წელი უნდა ავინაზღაუროთ კიდე ერთხელ კარია უყურეთ მიროს ბლოგს გამოიწერეთ აი ზარი რო არის ზარი დარეკეთ თქვენ არ ვიცი რომელ ხარეს ჩდება პიმ აი ეგ ზარი და აგე კახას აგე გვექომაგება აგე ბიჭებს იტალიის მერე კიდე აქ ვნახეთ უკვე ყველა თამაშზე ერთად ვართ რა როგორი განწყობა გაქვს აუცილებლად უნდა მოვიდოთ ბოჭოლე 2-1 აი 3-1 3-1 რა ვიდეო ვაჯიგრებ ეს ვინ ახარ თქვენ მე უბრალოდ ქუჩის ფოტოგრაფები ვადა მოკლედ აი ესე გვაერთიანებს ფეგბურთი ესე გვაერთიანებს ფეგბურთი მეგობრებო აგე აყვას ჩვენი ბავშვები ოკუპირებული აფხაზეთიდან 20 ბავშვი ჩამოვიდა და ესე ერთად ყველანი ვერთობთ აი პოლიციას გვამხნევებს სამწუხაროდ გაგვიწვიმდა და ეხა ავტობუსით მაინც არ წავედით, მივდივართ ფეხით. უნდა შევუერთდეთ დიდ ჯგუფს და უკვე იწყება ეს მთავარი მატჩი საქართველოს თურქეთი. ძალიან ბევრი თურქი არის გერმანიაში, ვინც მაცხოვრებელი არის და
იმედი მაქვს რომ ჩვენზე მეტი ვერ იქნებიან, მაგრამ ყველა სტატისტიკით წესით იქნებიან და იდეაში ერთეულ ფაქტებს თუ არ ჩავთვლით, არ არიან აგრესიულები, არ ჩვენ არ ვართ, რაღაცა ჩვენ გვერდითაც მოდიან, მანქანებზე გვისიგნალებენ, ზოგი ცოტა უძდელობს, მაგრამ ნუ ყველაფერი ნორმის ფარგლებშია. ყველას ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მოვიგებთ. იმდენი ხალხი არის ჩამოსული, რომ აი წლებით უნახავ მეგობრებს ნახულობ და ძალიან მიხარია ეს მომენტი, იმიტომ რომ დორტმუნდის ქუჩები არის გადაქცეული, აი ყველა კუთხეში არის რაღაცა ქართველი დროშით და გაივლიან თუ არა პირდაპირ გესალმებიან და რავი, ესეთი ერთობა მე მაგალითად არ მინახავს. მე არ ვარ ძალიან აქტიური, არ მიყვარს ხახვრა ადგილებს სიარული, მაგრამ ეს ის შემთხვევა არის, როცა არ გამოვა ისე, რომ არიამაყო. აი ამ ხალხით არიამაყო. ასე რომ წარმატებები ჩვენ. დღის მანძილზე ბევრი მომენტი გადავიღეთ, ბევრი ხახმრავლობა, ბევრ ფაბში ვიყავით და ეხლა უკვე აპარატურა დამატოვებინ ეს, იმიტომ რომ სტადიონზე ვერ შევიტან, გადავდივარ ტელეფონის რეჟიმზე და ტელეფონით რასაც გადავიღებ უკვე ეს კადრები იქნება მერე ჩვენთვის მთავარი. შეიძლება საშიში არისო და ეხა მივყავარ სხვა მხარეს, რომ იქნება ადგილი გაგიცვალონ. სპეციალურად ადამიანი გამოყვეს, რომ გამოყვეს და იქ ვიღაცას ხოოს, რომ აბა იქნება შეუცვალოთ თქვენ ქართველებში რა გინდათ და გადაგვიყვანოს. აი ეს ამ დონის მოწესრიგებულობა არის აქ. Alles klar, danke. Vier Stück sind. თქვენ სულ ოდნავ მაინც რაღაცა გაგახარეთ, მოგეწონათ, დაგამახსოვრდათ და რაღაცაში გამოგადგებათ, მაშინ ჩვენ მიზანს მივახციეთ და რა ვიცი, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ რაღაც სამდღიან თუნდაც შეიძლება არ არის ეს რაღაც სამთვიანი და 10 წლიანი, მაგრამ რაღაც ამ ბედნიერების წამებში
რაღაც ჩემ პატარა წვრილი ჩემ აქვს. ჩვენი ბოლო დღე გერმანიაში სამწუხაროდ გუშინ ალბათ ნახავდით რომ ისე არ მოხდა როგორც ჩვენ გვინდოდა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ჯერ წინ არის და მithumetes აქ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ადამიანების ერთობა, მათ შორის ჩვენ ჩამოყვანილი ბავშვების ერთობა და მე ჩემი თვალით ნახე გუშინ როგორ აი გულმხურვალედ გულშემატკივრობდნენ ჩვენ გუნდს. მე ვფიქრობ რომ ერთობა არის ის მონოპოვარი რაც ამ დღეებში მივიღეთ. მადლობა უნდა გადაუხადოთ აუცილებლად ჩვენ ეროვნულ ნაკრებსაც, აუცილებლად კომპანია გალფს, იმიტომ რომ ეს შესაძლებლობა მოგცა და ამ ბავშვებსაც, იმიტომ რომ არ ვიცი, ისეთი გულშემატკივრობით გამოიჩინეს თავი, რომელიც მაგალითად ჩემთვისაც შესაძლებელი იყო. ძალიან საინტერესო სამი დღე გამოვიდა. ესეთი პატარა მოგზაურობა და ესეთი საინტერესო და ცოტა დამაფიქრებელი ძალიან იშვიათია ხოლმე. გუშინდელ ამბებზე რა მოხდა, როგორ მოხდა, რა არის ჩვენთვის, მე უკვე ვთქვი, რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო აქ ერთობა. როგორც გუნდის, ისე ხალხის და აი ამ ბავშვების მე ვნახე რაღაცა საოცარი გულშემატკივრობა ჩვენი გუნდის ყველა მხრიდან. აი თქვენ რას ვიცით? ყველა ვინც სტადიონზე იყო, ახლა ქართველები ყველანი ყველანაირად ვცდილობდით, რომ გუნდს გერჩი ამოდგომოდიყავით. შეიძლება ითქვას, რომ შედგა ეს დადგა ეს დღეს, რომ აი ჩვენს ევროპის ჩემპიონატზე ვართ ჩვენი გუნდი. ღირსეულად გამოვიდა, კაი თამაში იყო, სამწუხარო თამაში ვერ მოვიგეთ, მაგრამ ნუ ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი გუნდით ვიამაყოთ, იმიტომ რომ მართლა კარგი თამაში ითამაშა და შეიძლება ითქვას, რომ ცოტა იღბალიც რო ქონოდა, ალბათ თამას არ წავაგებდით. მაგრამ თავი არის, რომ ეს შედგა და იმედი გვაქვს, რომ ეს კიდე გაგრძელდება რა. ეს არ იქნება მარტო ერთხელ მოხდით ევროპის ჩემპიონატზე და ამით დამთავრდება რა. იმედია, რომ ამას კიდე გაგრძელება ექნება და ჩვენ კიდე გვექნება იმის შანსი, რომ კიდე ერთხელ ევროპის ფინალურ ეტაპზე ჩამოვიდეთ, მსოფლიო ფინალურ ეტაპზე ჩამოვიდეთ და გულშემატკივრო ჩვენს საქართველოს ნაკრებს რა. ჩვენ მეც ეგრე ვთვლი, რომ ერთობით ყველაფერს შევძლებთ. არაფერს კი. კარგი, ეს იყო ბოლო დღე. ჩვენ ბრუნდებით უკვე თბილისში და დანარჩენი ეპიზოდები გაგრძელდება უკვე ჩემი ძირითადი მიმართულება, რაც არის ოვერლენდინგი, იმ მიმართულებით ეს იყო რაღაც ცოტა გადახვევით და ეს იყო როგორია სამი სამუშაო დღე ჩემს სფეროში.